მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე. Მისი გრძნობა, მოკლე და კონკრეტულად. Რას გრძნობს, რას ფიქრობს, რას სურს საერთოდ ამ ურთიერთობიდან. Ტარო გაიშლება 7 პოზიციად და შესაბამისად 7 შეკითხვა დაისმევა. Ნახოთ, როგორ ხედავთ პარტნიორი. Როგორი გონი ხართ? Პირველი შეკითხვა. Მე ამ დასათაურებით ერთი ვიდეო ჩაწერილი მაქვს უკვე და ეს არის სხვა ვიდეო, სხვა ინფორმაცია იქნება, სხვებზე რეზონირდება, ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. Როგორ ხედავთ პარტნიორი? Საუბრობთ მის გრძნობებზე. Პირველი, როგორ ხედავთ პარტნიორი? Როგორი გონი ხართ? Მეორე, როგორ აფასებს თავის დამოკიდებულებას თქვენს მიმართ? Მესამე, სინამდვილეში რას გრძნობს პარტნიორი? Ო, რა საინტერესოა. მეოთხე, ეს არ გვინდა. მეოთხე, რა სურვილი ამოძრავებს თქვენს მიმართ? Რა სურვილი ამოძრავებს თქვენს მიმართ? მეხუთე, მისი მიზანი, მისი ჩანაფიქრი? მეექვსე, მისი პირადი ცხოვრება ამ ეტაპზე. მეშვიდე, რას მოგიტანთ ეს პიროვნება? აი ესე, ესე გამოიყურება ეს სქემა. დავიწყოთ, პირველი. Როგორ ხედავთ თქვენ თქვენი პარტნიორი? Როგორი გონი ხართ? Როგორ ხედავთ? აქ ამოვიდა სამიანის მონეტები. თქვენი პარტნიორი ხედავთ როგორიცით, თითქოს სამყარო საჩუქარი ხართ მისთვის. Ძალიან მოსწონთ, ძალიან მოსწონს ამ ურთიერთობაში ყოფნა და სურს რომ დიდხანს, დიდხანს იყოს თქვენთან ერთად. აი ესეთი პასუხი იყო პირველ შეკითხვაზე. მეორე შეკითხვა. როგორ აფასებს თავის დამოკიდებულებას თქვენს მიმართ? Როგორ აფასებს თავის დამოკიდებულებას? თავის დამოკიდებულებას აფასებს იდეალურად. Რომ ის თქვენთან არის ძალიან კარგად, კარგად გეპყრობათ და თქვენს ბედნიერი ხართ მასთან. Რაღაც ესია დარწმუნებული. Მოდით შევეკითხოთ აბა, რამდენად ბედნიერად გრძნობთ თავს თქვენ მასთან? Რამდენად ბედნიერად გრძნობთ თქვენ თავს მასთან? Თქვენ არ გჯერათ მისი. Ამოვიდა მეორე არკანი, ეს არის ქურუმი. Რაღაცა კითხვის ნიშნები გაქვთ. Რატო? Ალბათ იმდენად კარგად არის თქვენს მიმართ, რომ კითხვის ნიშნებიც გაჩნდა, ხო? Რატომ არის ასე კარგი ჩემთვის? მართალია. Აქეთ იქით რომ მიმოიხედავთ და დაინახავთ ამდენი წყვილები შორდებიან ერთმანეთს, ამდენი ცოლ-ქმარი შორდებიან ერთმანეთს, ამ დროს თქვენ ასეთი პარტნიორი ხართ, ასეთი პატივისცემელი ხართ, ასე უყვარხართ. Რა თქმა უნდა, გაგიჩნდებათ შეკითხვა, რომ როგორ არის ასეთი ჩემს მიმართ? Ან შეიძლება თქვენი თავის მიმართ გაქვთ რაღაც ისეთი დაბალი თვითშეფასება. საკუთარ თავს აფასებთ ძალიან დაბალ დონეზე? Არ ვიცი, შეიძლება. Აბა ნახოთ ეხლა ჩვენ მესამე. სინამდვილეში რას გრძნობს პარტნიორი? სინამდვილეში რას გრძნობს პარტნიორი? Ნახოთ. Თქვენი პარტნიორი რას გრძნობს, იცით? Რომ თქვენ ძალიან ძლიერი ხართ, რომ თქვენ აი ესე ყავთ ის და რომ ის ვერასოდეს ვერ დაგანებებთ თავს. Თქვენ ხართ ამ ურთიერთობაში წამყვანი. Თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს დაასრულოთ ეს ურთიერთობა. ნებისმიერ დროს უთხრათ, რომ წადი ჩემი ცხოვრებიდან და ისიც ალბათ წავა, მაგრამ ძალიან უბედური იქნება. ეს ხართ თქვენ, ძლიერი ქალი. Თქვენს ხელში ეს მამაკაცი არის ცხვარი. ცხვარივით მოყვებათ. აფასებთ ამას მისგან. ასე დამოკიდებულებას აფასებთ. Შეიძლება არაფასებთ, ან ვერაფასებთ. მეოთხე. Რა სურვილი ამოძრავებს თქვენს მიმართ? Რა არის ეს? Რა ამოძრავებს ამ ადამიანს? Რა სურვილია ეს? ფიქრები, ეჭვები. Სულ რაღაც ოცნებაშია. Სულ ფიქრებშია, როგორ ვიქნებით, დარჩება ჩემთან, იქნება ჩემთან,
გამიძლებს, ნუ რაღაც აი ესეთი. Ამ თქვენს პარტნიორს არ აქვს თავის თავზე დიდი წარმოდგენა. Არის ეჭვიანი. Მას გონია, რომ შეიძლება ნებისმიერ დროს გაცვალოთ სხვაზე, რასაცოდაობაა. Მას გონია, რომ შეიძლება არ ვიცი თავის მეგობარზე გაცვალოთ მაგალითად. Თავის ძმაკაცზე. Აი რაღაც აი ესეთი, ესეთი ავადმყოფური აზრები აქვს. მეოთხე. Მეხუთე ვნახოთ ახლა. Მეხუთე, მისი მიზანი, მისი ჩანაფიქრი. Მისი მიზანი და მისი ჩანაფიქრი არის თქვენთან სერიოზული ურთიერთობა. Მისი მიზანი არის თქვენგან ბავშვი, რომ ეყოლოს. Აი მისი მიზანი ეს არის. Პრინციპში შეიძლება ეს ორივე სქესედაც ითქვას, აი ეს ინფორმაცია, რასაც მე გეუბნები თქვენ როგორც მამაკაცი, ასევე ქალბატონზე. Თქვენს პარტნიორს სურს, რომ თქვენ ყავდეთ მისგან შვილი. Და თუ ქალბატონზე ვსაუბრობთ, მაშინ იმ ქალბატონს სურს თქვენგან შვილი. Აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. გამოვიდა აი ეს ფეხმძიმე ქალი. Ქალი, რომელსაც დედობა სურს. Ქალი, რომელსაც სურს, რომ შვილი ყავდეს. Იცით, როგორი მომენტია? Შეიძლება, რომ გამოიყენოს ეს სიტუაცია და დაფეხმძიმდეს თქვენთან, მაგრამ ურთიერთობის გაგრძელება აღარ უნდოდეს. ესეც შეიძლება. Მოდით შევეკითხოთ, აბა რამდენად სურს ამ პიროვნებას ხანგრძლივი ურთიერთობა თქვენთან? ხანგრძლივი ურთიერთობა თქვენთან. Მამაკაცისთვის თუ ვიტყოდით, მამაკაცებო, თქვენ ძალიან ენდობით ამ ქალს. Თქვენ ძალიან გიყვართ ეს ქალი. Და ცოტა იყოს ილუზიებში იმყოფებით. Ხოლო ქალებისთვის ვამბობ, რომ ქალებო, ძალიან პრაგმატულები ხართ თქვენ და ძალიან დაუნდობელი ხართ ამ კაცის მიმართ. Ასეთ რამეს ვხედავ აქ. მეშვიდე. Რას მოგიტანთ ეს პიროვნება თქვენ? Რას მოგიტანთ ეს პიროვნება? ეს პიროვნება თქვენ მოგიტანთ გამარჯვებას, კმაყოფილებას. გარკვეულწილად იქნებით კმაყოფილი, კი ბატონო. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ თქვენი გარემოცვა, თქვენი აი სოციუმი ძალიან შურით გიყურებთ ამ ურთიერთობაში, შურით, ცუდი თვალით. იმდენად კარგები ხართ ორივე. Გარიდან ვინც გიყურებთ, მაგრამ აი შიგნიდან შიგნით ურთიერთობაში, ხო? Ძალიან რაღაც ისეთი ფარული რაღაც კითხვის ნიშნებია. Რასაც თქვენი პარტნიორი არ იმსახურებს. Მე უფრო საუბარი მაქვს მამაკაც პარტნიორზე. მამაკაცი პარტნიორი აი ასეთ მიდგომას არ იმსახურებს თქვენგან. მოდით დამატებითი შეკითხვები დავსვათ. Აქ მეექვსე გამომრჩა, ხო? Მისი პირადი ცხოვრება ამ ეტაპზე. მისი პირადი ცხოვრება ამ ეტაპზე ჩანს ასეთნაირად, რომ მას სურს თქვენთან ერთად აი ამოვიდეს აი ამ რაღაცა ჭაობიდან და გადალახოს აი ეს რაღაცა რთული პერიოდი. თქვენ ხართ მისთვის კატალიზატორი, მამოძრავებელი. მას სურს, რომ თქვენთან ერთად გადალახოს აი ეს ყველაფერი, რაც მისთვის ძიმია. რაღაცა პრობლემები ჩანს ამ პიროვნების ფარეს. ნახეთ? Რაღაცა პრობლემებია. Და თქვენ ამ პიროვნებას უმსუბუქებთ აი ამ პრობლემებს. თქვენ ამ პიროვნებას აძლიერებთ. ნახოთ თქვენ ერთად უახლოეს თვეებში. თქვენ ერთად უახლოეს თვეებში ჩანხართ აი ასე. ერთ ოჯახად. Რაც არ უნდა კითხვის ნიშნები გქონდეთ, რაც არ უნდა არაპირებდეთ მასთან ყოფნას და დაუშვათ მარტო დაფეხმძიმებას და მერე გასვლას, თქვენ მაინც ერთად იქნებით და კიდევ უფრო კარგად იქნებით ბავშვის გაჩენის მერე. აი ესეთ ინფორმაცია ჩემოკარგებო თქვენთვის. Ასე რომ მინდა რომ სანამ დაუჯახდებით, მანამდეც გაახაროთ ეს ადამიანი და რომ დაუჯახდებით, მერე ისედაც კარგად იქნებით. Აი ესე ჩანს. Ეს არის დამაგვირგვინებელი.
bedneri arcani atianis monetebi. Sadat ai tkuen titunats khedavt rom gamosakhulia zalyan didi bednereba ojaghi simravlesi ukhve pravashvilianoba da ase shemdeg. Ai ese. Sheapaset video, da like-et, moiconet, titol tkveni like-i umnishnelovanesia. Tkventvis, chemtvis, tarosvis da taros akhis tsarmateba ganvitarebistvis. Rad shekhveba personalura taros kartis gashlis psurveltatvis, shegakhsenet chems telefonis nomers 599-577-343. Vimeureb 599-577-343. Damiregeti dami mesijet, davtkvat ro sati da tkventvis gavshalot taro. Tkvensave shekitqvebze tkvenive chartulobit. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. 599-577-343. Isa chemi telefonis nomeri. Minda gisurot jamrteluba, bedinireba kargat qopna da ghtishetsevna konodet. Momaval shekhvedramde.